განსაკუთრებული საჯარო ინტერესის გათვალისწინებით გსურს საზოგადოებას გამცნოთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს, მთავარი პროკურატურის და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებისგან შემდგარი სპეციალური საგამოძიებო ჯგუფის მიერ დეპუტატ გივი თარგამაძის ავტომანქანის აფეთქების ფაქტზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ჩატარებული კომპლექსური საგამოძიებო და ოპერატიული ღონისძიებების შედეგად საქმე გახსნილია. Identifizierbarer Xenobul Dana Shaulebri Paktan Kavshirchim Opi Piri. Rogots Sazogadobas Akamde Etnoba Sagamodzebo Jupis Mir, Shemtovidan, Umokles Droshi Dites Opirveladi, Da Gadaudabeli Sagamodzebo Mokmedebis Ganhotzeleba. Edzo the expert criminalist Abis Mir Det Alradikna Datuali Rebuli Shemtovis Adgili, Daikitra Ateulobit Motsme, Shemtovis Adgis Mindebare, Dapet Kabuli Atomakanis Gadad Gilebis Marshut is Mihadit, Amorebulikna Gares Atalok Amerebis Video Chanat Arabic. Chat Ardadam in Dinarops, Ola Sacho, Sagamodzebo Mokmedeba. Sorot Zemuagnish, Sagamodzebo Mokmedeva Vishedagat, Shesadzebeli Gakta Gamodzebis Mir, Danashaulebri Paktank, Ashurshim Opipiris, Identificireba. Gamodzebis Padleb Shasavem of Obuliknes for Saint Ereso Informatia Romuzets, Gamodzebis Interesabidan Gamum Dinare, Am Momentisatus Verisaubra. Amjama Damat Epitim Kitsabulabis, Mop Obis Mizit, Mindinarops, Senebuli Pironabis, Damastank, Ashurshim Opi, Schwab, Irabisats Horabeli Binabis Shreka. Shrek Ishedagat Samataldam. სხვადასხვა ტიპის ცეცხლსასროლი იარაღები, ხელყუმბარა, სავარაუდოდ ასაფეთქებელი ნივთიერებები და მათ დასამზადებლად განკუთვნილი საშუალებები, ჭიდები, ვაზნები და ნიღბები ამოიღეს. Რაც შეეხება გამოძიების მიერ იდენტიფიცირებულ პირს, მისი ადგილსამყოფელი ამ ეტაპზე დაუდგენელია და მიმდინარეობს შესაბამისი საგამოძიებო და ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებები მისი დაკავების მიზნით. Გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 19 და 119 მუხლებით მიმდინარეობს. Გამოძიების მიმდინარეობისას ამოღებული იქნა გარე სათვალთვალო კამერებიდან ვიდეო ჩანაწერები და გთავაზობთ ამ ჩანაწერების მოკლე აღწერილობას. Აღნიშნული პიროვნება გლდანში, ქერჩის ქუჩიდან მიდის კონიაკის ქარხნის მიმართულებით. Შემდეგ სანაპიროდან მარიბროსეს ქუჩიდან მიემართება ათონელის ქუჩისკენ ავტომობილით და ავტომანქანას აჩერებს ათონელის ქუჩაზე, ალექსანდრეს ბაღთან. Ამის შემდეგ ბრალდებული ფეხით გადაადგილდება სოფჩაკის ქუჩისკენ, დეპუტატ გივი თარგამაძის ავტომობილს უკანა მხრიდან ჩაოვლის და ადის თაბუკაშვილის ქუჩისკენ. Დაახლოებით 8 წუთის შემდეგ ბრუნდება ისევ სოფჩაკის ქუჩაზე და გადადის ათონელის ქუჩაზე, სადაც შედის სასურსათო მაღაზიაში და მაღაზიიდან ისევ აგრძელებს გზას ალექსანდრეს ბაღისკენ. Კადრებში კარგად ჩანს, რომ პარტიის ოფისიდან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი დეპუტატი გივი თარგამაძე გამოდის მძღოლთან ერთად. Ჯდება ავტომობილში და ისინი იწყებენ მოძრაობას ათონელის ქუჩისკენ. Ამ დროს კვერიდან გამოდის ბრალდებული, რომელიც დეპუტატის ავტომობილს მარჯვენა მხრიდან უახლოვდება და კადრებში უკვე მკაფიო ჩანს, რომ აღნიშნული პირი აკვირდება, წმუნდება, რომ ავტომანქანაში ნამდვილად ზის გივი თარგამაძე. Ამის შემდეგ რამდენიმე წამში ხდება აფეთქება. Აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით უფრო დეტალურ ინფორმაციას მოგვიანებით მოგაწოდებთ.